მას როდის დასრულდება ომი უკრაინაში? ეს ძალიან საინტერესო კითხვაა, მაგრამ ამავდროულად რა საკვირველია პასუხგაუცემელი, შეუძლებელია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. მსოფლიოს წამყვანი ექსპერტები, მიმომხილველები, მცოდნეები, პროფესორები, დოქტორები, აკადემიკოსები, პოლიტოლოგები, რომ შეკრიბო და მაგალითად რომელიმე ქალაქში, თქვათ, ჟენევაში, რომელიმე დიდ დარბაზში რომ შეიყვანო და გამოკეტო. და უთხრა რომ აი 2 თვის თავზე გთხოვთ პროფესორებო, მოამზადეთ ფურცელ დოკუმენტი, რომელშიც დაწერილი იქნება მეტნაკლებად ზუსტად იქნება დაწერილი. როდის დასრულდება ომი უკრაინაში? 2 თვის თავზე პროფესორები, მცოდნე ადამიანები, კარგი ადამიანები, კეთილი, ძლიერი და ყველა პროგნოზს რო აქამდე არ ტყავდნენ, ისეთი პროფესორები, მცოდნეები, გამოვლენ და მხრებს აიჩეჩავენ და გეტყვიან რომ არ ვიცით. We don't know, არ ვიცით. პარალელურად ციურიხში, ასე მაგალითად, ან იმავე ჟენევაში, რომ შეკრიბო ნათელმხილველები, ქართველი ნათელმხილველებიც რომ შეუერთო მცოდნეები, რასაკვირველია, ან უფრო ზუსტი რომ იყო მცოდნეები ბჭყალებში, ქართველებიც და არა მხოლოდ ქართველები. რუსეთიდანაც შორეული ტაიგიდან რომ ჩამოიყვანო და ამერიკაშიც არიან ამგვარები. მცოდნეები კვლავ მეორე ბჭყალებში, ნათელმხილველები რომ შეკრიბო მეორე, შეყარო მეორე დარბაზში. და სთხოვო რომ გთხოვთ 2 თვეში თუ 3 თვეში იქნება და თქვენ გვითხრათ. როდის დასრულდება ომი უკრაინაში? 2-3 თვის შემდეგ ისინიც გამოვლენ მშიერ წყურვალები, გაძვალტყავებულები, უჭმელები იქიდან და გეტყვიან რომ we don't know, არ ვიცით. ჩვენც კი არ ვიცით მიუხედავად იმისა, რომ თავისუფლებას ვაძლევდით ამდენი ხნის განმავლობაში და რას არ პროგნოზირებდით, თუნდაც თუ რა პროგნოზს არ ვაკეთებდით. რაზე არ საუბრობდით, დედამიწა დაიქცევა, რაღაცა მეტეორი დაეჯახება, დედამიწა ორბიტიდან გადავა, მარსი ვენერას შეუერთდება და რაღაც ორივე შთანთქავს, არ ვიცი, იუპიტერი, პირობით ცხადია. ერთ-ერთი მათგანი 400, 700, 10,000-იან 154,000 ბჭყალებში მცოდნე თუ უბჭყალოდ მცოდნე ადამიანი რო შეკრიბო ერთად 154 დარბაზში 1000 კაციანი დარბაზი რო იყოს, ვერ გეტყვით. ზუსტად როდის სრულდება ომი უკრაინაში, თუმცა მე გეტყვით. გავფედავ და ვიტყვი ცხადია სერიოზულად არ უნდა მიიჩნიოთ, მაგრამ აი რაღაც საპროგნოზს მე გავაკეთებ. 2029 წლის იანვრის 20-მდე რჩება ოვალურ კაბინეტში პრეზიდენტი ტრამპი. 2028 წლის ნოემბერში არის არჩევნები ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისა. პრეზიდენტმა ტრამპმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ დაფიქრდება და ფიქრობს, რომ ვაი და იქნება და იყაროს კენჭი კლავაც იმხანად, ანუ 2 წლის თავზე პრეზიდენტი ტრამპი 2 წლით დაბერებული იქნება. თუმცა მისი მომხრეები ამბობენ, რომ მისი კოგნიტური შესაძლებლობები ამა უწურავია და არ ამოწურულა უფრო ზუსტი რომ იყო და ის სავსებით ადეკვატურია, შეიძლება ვინმე შეეპაროს ამაში ეჭვი, ახლა ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. პრეზიდენტმა ტრამპმა თუ განაცხადა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა, რესპუბლიკელებში მას ოპონენტი არ ეყოლება. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. მათ შორის ოპონენტი არ იქნება არც მარკო რუბიო, ჩემი ფავორიტი, პერსონალურად გაგიფრთხილთ რესპუბლიკური პარტიიდან ყოველ შემთხვევაში ნამდვილად, რომელიც უადეკვატურესია დღიდან ოვალურ კაბინეტში კი სახელმწიფო დეპარტამენტში შესვლისა. რას არ გაუძლო მარკო რუბიო. მათ შორის შიდა კონკურენციასაც თუ ასე ვიტყვით პრეზიდენტ ტრამპის გარკვეულ შემთხვევებში არაადეკვატურობასაც ხისტ ან უცნაურ განცხადებებსაც მოითბინა კი რა დაითბინა მარკო რუბიომ და ახლა ჩემი მოსაზრებით რესპუბლიკელებში მთავარი კანდიდატია თუ ტრამპს არ მივიღებთ ხედულობაში. მოკლედ ტრამპი იქნება თუ რუბიო 28 წელს სწორედ ამ ორ შორის იქნება ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი რესპუბლიკური პარტიიდან. დემოკრატებს ვინ ეყოლება? სიმართლე გითხრათ ნაკლებად მაინტერესებს. მე ვისურვებდი რომ პრეზიდენტობის კანდიდატი დემოკრატებიდან იყოს კამალა ჰარისზე 400 ჯერ უკეთესი. ან 190,000 ჯერ უკეთესი, მაგრამ ავიენები დემოკრატების ოპონენტები ამბობენ, რომ დემოკრატებს დიდი რესურსი არც აქვთ. მოკლედ 29 წლის 20 იანვრამდე პრეზიდენტი ტრამპი ოვალურ კაბინეტში იქნება და სწორედ ამ პერიოდისთვის ის მაქსიმუმ ვარაუდობ მე ომის დასრულებას.
ტრამპი ოვალური კაბინეტიდან არ გამოვა ჩემი აზრით ისე, რომ დასრულებული არ იყოს. ამასთან უკრაინისთვის სასარგებლოდ გამარჯვებით უკრაინისა არ იყოს დასრულებული ომი უკრაინაში, ანუ რუსეთი უკან დახეული კი არა, დამარცხებული სახელმწიფო არ იყოს. ეს არის ჩემი ფიქრი. ან თუ გნებავთ ასე ვიტყვი, რაღაც პროგნოზი, ასაკვირველია თავს არ დავდებ და ვერ დავდებ, რომ ეს აუცილებლად ასე მოხდება. 2029 წლამდე კი მოგეხსენებათ 2 წელიწად ნახევარი დარჩენილი თუ მეტი არა, ესე იგი 27 წლის ივლისის ბოლო, 28 წლის ივლისის ბოლო და ხო 2 წელიწად ნახევარია დარჩენილი 29 წლის იანვრის 20-მდე და ეს საკმაოდ დიდი დროა. გაძლებს კი ამდენი ხნის განმავლობაში რუსეთის ფედერაცია. ის რუსეთი ვეება სახელმწიფოა, ვეება და ვებერთელა, მაგრამ მისი ვეებობა ან ვებერთელობა არ არის ომში გაძლების მთავარი საფუძველი მობილიზაცია, რომც გამოაცხადოს რუსეთმა შეიძლება ვერ გაძლოს. პირდაპირ მნიშვნელობით დამარცხდეს და დანარცხდეს უკვალური მნიშვნელობით ხვალ მეთქი ასე გეტყვით, მაგრამ თუ ხვალ არა გარკვეული პერიოდის, თქვათ 1 თვეში, 2 თვეში, 3 თვეში. მე მგონია რომ 3 თვეც გაძლებს რუსეთი და ოკეი 6 თვეც, 8 თვეც, 10 თვეც, ოკეი 12 ან თუნდაც 18 თვე და თუნდაც 2 წელიწად ნახევარი. 29 წლის იანვრის 20-ისთვის რუსეთს უკვე დატოვებული ექნება უკრაინის ტერიტორია. და ამის თქმის საფუძველს არა მხოლოდ ტრამპის პოლიტიკა, ან ზოგადად დასავლეთის პოლიტიკა მაძლევს, არამედ მაძლევს პირველ ყოვლისა უკრაინელთა უნარი, საოცარი უნარი დაიცვან საკუთარი სახელმწიფო 23 წლის, ამის წლის ივლისის მიწურულთას ამას ვამბობდი. მაგრამ რიხი იმხანად ჩემს ხმაში ცოტა ბზარ შეპარული იყო, გულახდილად გეტყვით, ჩემი ხმა ცოტა გაბზარული იყო, მე ვამტკიცებდი ქართული საზოგადოებისათვის, ჩემი აუდიტორიისათვის, რომ უკრაინა გაიმარჯვებდა, მაგრამ საფუძველი როგორც ასეთი ნოყიერი ნიადაგის ამისოთ ნაკლები მქონდა. ახლა მეტი მაქვს უკრაინამ ამ ბოლო 6 თვის განმავლობაში შეძლო წარმოუდგენელს, ვერ შეძლო მანამდე 3.5 4 წლის განმავლობაში. შეძლო წარმოუდგენელი და ომის ეპიცენტრები გადაიტანა რუსეთის ფედერაციაში. ხო, კრიტიკული ინფრასტრუქტურა, კრიტიკული სამხედრო ინფრასტრუქტურა, კრიტიკული ეკონომიკური ინფრასტრუქტურა, ასე მაგალითად, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების დაახლოებით 50-60%-ია განადგურებული, მათ შორის უმსხვილესები. მაგალითად ომსკში, მაგალითად პეტერბურგთან, მაგალითად მოსკოვთან. ეს ერთი ამბავია, მაგრამ უკრაინამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მიაგნო კიდევ ერთ გასაღებს ომის დასრულებისა. ეს არის არა მხოლოდ კრიტიკული ეკონომიკური, ასე მაგალითად ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების ობიექტები, არამედ კრიტიკული ობიექტები, ლოჯისტიკური ხაზები, ჰაბები, უფრო ზუსტი რომ იყო და Wildberries-ის ქარხნების კი არა, საცავების, საწყობების საფეთქება შემთხვევითი და ან უმნიშვნელო ამბავი როდია. უკრაინამ უკვე 5 თუ 6 Wildberries-ის 6 უზარმაზარი ჰაბი საწყობები, ეს პატარები კი არ არის, ეს უზარმაზარი საწყობებია. ააფეთქა და რიგში კიდევ არის 15, რას აწვდის, რატომ არის ომის რუსეთის ჯარმის გაძლიერებისათვის ესოდენ მნიშვნელოვანი ხსენებული Wildberries-ი? მათ შორის იმიტომ, რომ რუსეთისთვის მნიშვნელოვან კრიტიკულ სამხედრო ნაწილებსაც კი Wildberries-ის გავლით აწვდიდა ეს ხსენებული ლოჯისტიკური და სასაწყობი ჰაბი რუსეთის შეერაღებულ ძალებს. არ არის ჰაბი, არ არის საწყობები, არ არის საცავები და შესაბამისად ის პროდუქცია, რომელსაც როგორღაც მოიპოვებდა რუსეთი მაინც ამ ომის პერიოდში და პირობებში საკუთარი სამხედრო მანქანის გასაძლიერებლად, ტანკების ნაწილები არ იგულისხმება ცხადია და მძიმე ტექნიკისა, მაგრამ იგულისხმება მნიშვნელოვანი იარაღისთვის საჭირო სათადარიგო ნაწილები, მათ შორის მიკროჩიპები. რუსეთი ამ მიკროჩიპებს შესაბამისად ვეღარ მიიღებს, იმიტომ რომ ეს საწყობები აღარ არსებობს. ეს არის ერთი ამბავი, ან ორი ამბავი, ანუ კრიტიკული ინფრასტრუქტურა, ეს არის საწყობები, მაგის პასუხია და გარკვეული პერიოდის შემდეგ არ გამორიცხავენ, რომ უკრაინამ იერიშში მიიტანოს არა მხოლოდ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე, არამედ ნავთობის ჭაბურღილებზეც კი ბევრი ამბობს, შესაძლოა რომ ამის საჭიროება არ არისო, იმიტომ რომ ჭაბურღილები ავტომატურად გაჩერდება, რამდენადაც ნავთობის გამოკაჩვა ვეღარ მოხერხდება, რამდენადაც ამოკაჩული ნავთობის
გადამამუშავებელ ქარხნამდე მიტანა შეუძლებელია ამ უკანასკნელების ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნების აღარ არსებობის გამო. თუმცა ვერსია იმის თაობაზე, რომ ჭაბურღილებსაც გაანადგურებს. უკრაინა საკმაოდ ლოგიკურად მეჩვენება. მოკლედ უკრაინაში ფრონტის ხაზზე რუსეთი მარცხდება და რუსეთი მარცხდება რუსეთში. შემთხვევითი არ არის, რომ პეტერბურგში და მოსკოვში და ვინცის და სხვაგანაც სულ უფრო ხშირად გამოდიან ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ რუსი ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ, რომ не наш президент. Крым это Украина, Донбасс это Украина. აი აქ ხელში ამოვიდათ რიგით რუსებს. მე არ მგონია სიმართლე გითხრათ, რომ რუსეთის პრეზიდენტი და ხელისუფლება და პირველ რიგში KGB, FSB არ ჩაახშობენ ამგვარ ინიციატივებს ცალკეული ახალგაზრდებისა, მაგრამ ჩაახშობენ დღეს, დაიჭერენ 1000 კაცს, ჩაახშობენ ხვალ, დაიჭერენ შემდეგაც 1000 კაცს, 10000 კაცს, მაგრამ ზეგ პირობითად სასაკვირველია თუ ეს რუსი ხალხი არ დაუშინდა კრემლის ბანდიტებს, ყველას სასაკვირველია ჩვენთანაც ასია, ყველას ვერ დაიჭერენ ვერც იქ და ვერც აქ ჩრდილოეთ კორეას გაგიკვირდებათ და მოსკოვში პუტინი ან თბილისში ივანიშვილი უბრალოდ ვერ გააკეთებს. ჩრდილოეთ კორეა როგორც ყველაზე ბოროტი, ან ყველაზე ჩაკეტილი, ან ყველაზე არაადეკვატური სახელმწიფო, ამიტომ დავასახელეთ, რომ ბელარუსსაც დავასახელებდი, ისიც არ არის ადეკვატური და მისი ლიდერიც გვარიანი გიჟია. ერთია რომ რუსეთი მარცხდება უშუალოდ რუსეთში, მეორეა რომ რუსეთი მარცხდება ფრონტის ხაზზე და როდესაც ფრონტის ხაზზე ვამახვილებთ ყურადღებას, პირველ ყოვლისა რასაკვირველია უნდა მივიღოთ მხედველობაში ყირიმის, ანუ აქეთა მიმართულება. ყირიმის ნახევარკუნძული გარკვეული პერიოდის შემდეგ კუნძულად იქცევა, იმიტომ რომ ყველა მისასვლელი გზა და ყველა მისასვლელი ხიდი უბრალოდ იქნება აფეთქებული. პირდაპირ მნიშვნელობით კუნძულად ხო არ იქცევა აბა, მაგრამ ყველაფერი რაც აკავშირებს ნახევარკუნძულს ძირითად უკრაინასთან, ეს ყველაფერი აღარ იარსებებს. ერთადერთი რასაც უკრაინა და ღიად ამბობენ ამას უკრაინელები, რასაც უკრაინა მოცემულ ეტაპზე დატოვებს, აუფეთქებლად დატოვებს, ეს არის ეგრეთ წოდებული კერჩის ხიდი. რუსებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ დატოვონ კერჩის ხიდის გამოყენებით ოკუპირებული რუსეთის მიერ ყირიმის ნახევარკუნძული თუ კუნძული და უკვე შემდგომ, როდესაც ახლახან ჩასახლებულები, მზეს მიფიცხებულები, გაქსუებული რუსები დაბრუნდებიან საკუთარ მოსკოვსა თუ ურალს იქით ტერიტორიაზე, უკვე შემდგომ კერჩის ხიდიც რასაკვირველია უკრაინელების მიერ იქნება აფეთქებული და საერთოდ მოსწყდება კერჩის ხიდი კი არა, ყირიმის ნახევარკუნძული რუსეთის ფედერაციას, მათ შორის ქვედა კრასნოდარის მხრიდანაც. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია უკრაინისათვის, რომ რუსეთმა რომელიღაც ეტაპზე არ მოინდომოს კერჩის ხიდის დაბრუნებით თუ კერჩის ხიდის გამოყენებით ფრონტის განახლება სამხრეთ-აღმოსავლეთ უკრაინის მიმართულებით. თუ საერთოდაც გაწყდა ფრონტი აღმოსავლეთის ფრონტად და დასავლეთის ფრონტად, ჯერ ჩემი მოსაზრებით სწორედაც რომ ყირიმი დაუბრუნდება დედა უკრაინას, ასე უნდა თქვა, და უკვე შემდგომ დონბასი პარალელურად უფრო ზუსტი რო იყო ზაპოროჟიე, პარალელურად ალბათ ხერსონი და უკვე შემდგომ დაუბრუნდება დედა უკრაინას, უკრაინის სახელმწიფოს დონეცკისა და ლუხანსკის ოლქები. საერთოდ უკრაინელები ამბობენ, რომ არ მოისვენებენ, მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ ეხლავე თანახმობა რომ შეწყდეს ომი, უკრაინელები ამბობენ, რომ არ მოისვენებენ და კმაყოფილნი არ იქნებიან, ვიდრე უკრაინა 91 წლის საზღვრებზე არ გავა, ანუ სრულად არ გააკონტროლებს უკრაინას დე იურე არსებობს. რა არის 91 წლის საზღვრები? ეს არის ალმა-ატის ხელშეკრულება შეთანხმება, რომლის შედეგადაც საბჭოთა კავშირის რესპუბლიკები განთავისუფლდნენ იმ საზღვრებში, რა საზღვრებშიც ისინი წარმოდგენილნი იყვნენ როგორც საბჭოთა რესპუბლიკები. 12-ვე რესპუბლიკას გულისხმობ და არა მხოლოდ 12-ვეს, პრინციპში გულისხმობ ბალტიის სახელმწიფოებსაც, რომლებიც შედარებით იოლად გავიდნენ ბოროტების იმპერიას საბჭოთა კავშირიდან. რუსეთის სიღრმეში მიტანილი იერიშები, რუსეთის კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაზიანება, საოცარი დრონები, რომლებსაც შეჰნატრის, ასე ვიტყვი, შეერთებული შტატები და თეთრი შუით გახედავს ხოლმე, მათ შორის ევროპის კონტინენტი, უკრაინას ეს როგორ მოახერხეთო და ამ საოცარი დრონების მიტანილი იერიშები კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე. კიდევ ბევრი უამრავი ფაქტორი, უშუალოდ რუსეთში მიმდინარე პროცესები და ასე შემდეგ, საფუძველთა საფუძველია იმისა, რომ
რუსეთი 6 თვეში, არა, ოკეი, 8 თვეში, 10 თვეში, 12 თვეში და 18 თვეში, თუნდაც 29 წლის იანვრამდე დამარცხდება. უკრაინას ეყოფა თუ არა რესურსიო, ბევრი თქვენგანი მკითხავს და მე კი პასუხებთ, რომ ეყოფა, მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანური დანაკარგი გაცილებით ნაკლებია დინამიკაში, ვიდრე იყო ასე მაგალითად 3 წლის წინ, იმიტომ თავის მხრივ, რომ უკრაინელებმა მაღალ ტექნოლოგიური იარაღი შექმნეს და ადამიანური რესურსის ასე ხშირად ან ისე ინტენსიურად გამოყენება, როგორც იყენებდნენ ადამიანურ რესურსს, ჯარისკაცებს. მაგალითად 3 წლის წინ უბრალოდ მოცემულ ეტაპზე აღარ სჭირდებათ. ახლა ტექნიკური საშუალებები, მათ შორის პირველ ყოვლისა ხსენებული უპილოტო საფრენი საშუალებები ანაცვლებენ ადამიანს, ჯარისკაცს და ამგვარი უპილოტო საფრენი საშუალებები კი უკრაინას აქვს თავის წარმოუდგენელი რაოდენობის. გარდა ამისა, ტრამპი დასახსენებელია აუცილებლად. ასეთი გავრცელებული თეზა ამის შესახებ მის თაობაზე. ტრამპი გამარჯვებულებისკენაა, ასეც არის, მას უყვარს გამარჯვებულები. და მარტო ტრამპს კი არა, საერთოდ ისტორიაში გამარჯვებულებს არასამართლებენ რა, მათკენ გადადიან ხშირ შემთხვევაში. ტრამპი ხედავს რა, რასაც სჩადის უკრაინა, რასაც უშვება უკრაინა რუსეთს, ტრამპი ნელ-ნელაზე უფრო სწრაფად სწორედ პროუკრაინულ პოზიციებს იჭერს და ისიც ხდება, რომ ახლა უკრაინას მშვიდობაზე კი არ უნდა ელაპარაკოს რუსეთთან. ახლა უკრაინას უნდა ელაპარაკოს იმაზე, რომ ამ უკანასკნელმა უკრაინამ აიძულოს რუსეთი მშვიდობის იმ პირობებზე და დათანხმებაზე, რომელსაც თავად კიევი მოსკოვს თავაზობს. ესენი მაგიდაზე მოცემულ ეტაპზე არ არის, მათ შორის ყირიმის თემაც არ დევს. მაგიდაზე პრეზიდენტმა ზელენსკიმ შეერთებულ შტატებთან ყოფნის დროს ერთ-ერთ მედია საშუალებას მისცა ინტერვიუ და როცა კითხეს მაგიდაზე არის კი ყირიმის თემა. პრეზიდენტმა ზელენსკიმ გულახდილად უპასუხა, რომ არაო, მოცემულ ეტაპზე არა, მაგრამ ხვალზე გაუცილებლად გაჩნდება. როდის გაჩნდება? ახლა მე გეტყვით, როდის გაჩნდება. გორდონი როა, უკრაინელი ჟურნალისტი, ხო გახსოვთ? გორდონი როა, უკრაინელმა ჟურნალისტი, მან ინტერვიუ აიღო დენის შტილერმანისგან, რომელიც არის მთავარი კონსტრუქტორი და თანამფლობელი უკრაინული კომპანიისა Firepoint. ეს Firepoint-ი თავის მხრივ არის სპეციალიზირებული პროექტებზე და შექმნაზე ბალისტიკური და ფრთოსანი რაკეტების. გენიალური კაცია ეს ხსენებული შტილერმანი, რომელმაც საინტერესო აზრები გაუზიარა ხსენებულ გორდონს. თელ ინტერვიუს, რომელიც ძალიან დიდი რამდენიმე საათიანია, ან მის ფრაგმენტს, რომელიც ახლა მინდა რომ წარმოგიდგინოთ 21 წუთიანია, მე არ გაჩვენებთ, მაგრამ რამდენიმე საკვანძო წინადადებაზე კი გავამახვილებ თქვენს ყურადღებას და დავიწყოთ. 19 წუთი დაიწყო და მე არ მინდა რომ ჩვენი ვიდეო ბლოგი ძალიან ნამეტანი დიდხანს გრძელდებოდეს. Наши ракеты, баллистические ракеты по Москве, это не просто коренной перелом в войне, это фактически кратчайший путь к окончанию войны на условиях Украины. უკრაინის პირობებით ომის დასრულება შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაშიო, ამბობს გორდონი, თუ ბალისტიკური რაკეტების შექმნილები უკრაინაში მოსკოვისკენ იქნება მიმართული და მოსკოვში ჩამოვარდებაო. და ეს არის უმოკლესი გზაო. შტილერმანი ნახეთ ძალიან საინტერესო პასუხს ძემს გორდონს. Военная победа Украины. Я думаю, что одних этих ракет будет недостаточно. ძალიან ობიექტური კაცია, მარტო ეს რაკეტები არ იქნება საკმარისიო, თუმცა если там у нас очень талантливое было руководство, стало ძალიან ნიჭიერი ხელმძღვანელობა გვყავდაო, ფედოროვს გულისხმობს ხოშვის მასთან დაკავშირებით შტილერმანმა მოხსნა ფედოროვიო, ამაზე იყო საუბარი ერთი ხანობა. ხო, ეს გაუვრცელეს მათ შორის უკრაინულმა მედია საშუალებებმაც. და ამაზე არ არისო საუბარიო, კომპლექსურიერი შეები უნდა იყოს მიტანილი. და ახალი ხელმძღვანელობა ძალიან ნიჭიერიაო ამ თვალსაზრისით. Он заявляет
прямо о том, что Россия как страна не имеет права на существование, поскольку это империя. И я думаю, они придумают так, что комплекс мероприятий приведет к тому, что ღონისძიებების კომპლექსი მიგვიყვანს იქამდე, რომ Россия, конечно же, развалится. რუსეთი დაიშლება. უკვე შემდგომ აღარ გავაგზავნებ თქვენი ნებართვით, რომ მართლა დიდი ხანი გამოგვივა ეს ვიდეო ბლოგი. უკვე შემდგომ შტირმანი ამბობს შემდეგ წინააღმდეგობას. დიახ, სექტემბრისთვის, ოქტომბრისთვის ბალისტიკური და არა მხოლოდ ბალისტიკური რაკეტები, მათ შორის ფრთოსანი რაკეტები, მათ შორის დრონები, ვინც ის და ჩამოვარდება მოსკოვის ცენტრშიც კი. ეს ერთი. და რატომ ამბობს ესე ღიად შტირმანი, სტილერმანი და არა მხოლოდ სტილერმანი, იმას რომ მოსკოვი კი არ რუსეთიდან დაიშალოს. ის ამბობს რომ 500 კილომეტრი დაახლოებით უნდა იყოს დემილიტარიზირებული ზონა სიმრცე უკრაინის გარშემო. და რაღაცა რუსეთი ამაზე არ დათანხმდება, ამას არ წახვდება. აქედან გამომდინარე პროექტი მეორე იდეა, მეორე ვარიანტი რუსეთის დაშლისა უფრო რელევანტური გქონია მას. იმიტომ რომ რუსეთი თუ ომი იმ შემთხვევაშიც კი თუ ომი დასრულდება, რუსეთი გარკვეული პერიოდის შემდეგ მოფერიანდება და უკრაინას არ შეუძლია ატანა იმ გვარის სახელმწიფოსი მის მახლობლად, მის სამეზობლოდ, რომელიც მუდმივად იარაღისკენ და უკრაინის დანგრევისაკენ არის დანგრევაზე არის მომართული. რუსეთი ახლა თუ დაიხებს უკან 20 წლის შემდეგ ამას აღარ ამბობს შტირმანი, მაგრამ ეს იგულისხმება 20 წლის შემდეგ შეიძლება რუსეთმა უკვე სხვა პრეზიდენტის, სხვა ლიდერების ხელში კვლავ მოინდომოს უკრაინის დაჩოქება. და უკრაინას ამ 20 წლის განმავლობაში განვითარება უნდა, მეტი ხნის განმავლობაშიც უნდა განვითარება და მუდმივი სტრესის ან მუდმივი ომის შიშის ქვეშ ყოფნა უკრაინას არ აწყობს. ამიტომ არა მხოლოდ 91 წლის საზღვრებს აღადგენს უკრაინა, როცა იქნება მაშინ და ჩემი ვარაუდით აქ გითხარით, რომ ეს იქნება სულ მაქსიმუმ 29 წლის 21 იანვრამდე დასრულდება ომი, ანუ ვიდრე 51-ე პრეზიდენტის შევა შეერთებული შტატების ვაშინგტონის თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში. და უკრაინას უნდა განვითარება და სტაბილური განვითარება, რაც თავარია და ამგვარი მეზობლის პირობებში ეს ყველაფერი ვერ მოხერხდება. ამიტომაც უკრაინის ხელისუფლება განიხილავს და უკრაინა განიხილავს არა მხოლოდ იძულებას რუსეთისა, რომ ამ უკანასკნელმა გაამორთგა ხელი მოაწეროს სამშვიდობო შეთანხმებას დროებიც, არამედ იძულებას რუსეთისა, რომ რუსეთმა ეხლა ვერთ უცნაურეს წინააღმდეგობას წარმოვთქვა. აქამდე ნაკლებად თქმულს მედია საშუალებებში შტილერმანი ამაზე არ ამახვილებს ყურადღებას, თუმცა ამაზე ყურადღება გამახვილებული იქნება გარკვეული პერიოდის შემდეგ გარწმული. რუსეთს უნდა ჩამოერთვას ბირთვული იარაღი. თუ რუსეთს ბირთვული იარაღი ჩამოერთვება და მას შანტაჟის შესაძლებლობაც არ ექნება მომავალში, თუ მას საერთაშორისო იარაღის ბაზაზე ნაკლები წვდომა ექნება და ტექნოლოგიურად ის ჩამორჩენილ სახელმწიფოდ დარჩება, მისი დეიზოლაცია არ მოხდება იმ შემთხვევაშიც კი, თუ ის ვითომ და ადეკვატურ თამაშს ითამაშებს, ამ შემთხვევაში ამოისუნთქავს უკრაინა და ამოისუნთქავს მთელი მსოფლიო და განვითარებაზე და მხოლოდ განვითარებაზე იქნება კონცენტრირებული ოღონდ სასაკვირველი რუსეთის გარდა კიდე რამდენიმე ბროტების ღერძი უნდა დასრულდეს, სხვა შორის ჩინეთს ყველაზე ნაკლებად გულისხმობ ამ შემთხვევაში. შტილერმანს რაც შეეხება, დიახ, ელოდეთ, შტილერმანი ამბობს, ფრთოსანი და ბალისტიკური უკრაინაში შექმნილი ბალისტიკური რაკეტებით იერიშის მიტანას მოსკოვის ცენტრზე. ეს მე მithქვამს და გავიმეორებ ბევრჯერ კიდევ მომავალში. ერთი კითხვაც. სად მიდიან თუ ეს ასე ხდება 26-ში, 27-ში, 28-ში, თუნდაც 29 წლის იანვრის 20-მდე. როდესაც უკრაინა იმარჯვებს, როდესაც რუსეთი იშლება და იშლება, ინგრევა და ინგრევა, ნადგურდება და ნადგურდება. სად მიდიან უკვე შემდგომ საქართველოს შეიარაღებული ძალების კი არა, საქართველოდან მეომრები, მებრძოლები უკრაინაში. მე ერთი ათეულის დასახელება შემიძლია, შეიძლება 15-ეულის. მაგრამ რეალურად იქ ხომ მართლა დაახლოებით 3000 ჯარისკაცი იბრძვის. სად მიდიან? ერთ ბოინგში, საშუალო ზომის ბოინგში, ამიშვილობა აქვს, რომელ კონკრეტულ მოდიფიკაციას დავასახელებ ბოინგისა. მოდი მინიმალურად თქვათ, ეტევა 150 კაცი. 10 ბოინგს შესაბამისად სჭირდება 1500 კაცი. 3000 კაცი სჭირდება 20 ბოინგს. ხომ არ მეშლება?
აზიმუტის რეისები თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან რუსეთების მიმართულებით დღეში სრულდება 30 ანუ 40 ან 17 ყველა აეროპორტიდან დაახლოებით 40 და თბილისიდან თქვათ 20 მე არ ვამბობ იმას რომ 3000-ვე კაცი დაბრუნდება საქართველოში როგორ გეკადრებთ 300 დაბრუნდება მეთქი ასე 2700 დარჩება უკრაინაში ისინი ძალიან დიდი ავტორიტეტები იქნებიან მე ხაზგასმით მინდა თქვა რომ ისინი όσο დაბრუნდებიან ცხადია იარაღ იმათ არ ეკნებათ ხელში იარაღას ხმულები არ იქნებიან შესაძლოა სამხედრო ფორმაც არ იცოთ უბრალოდ დაბრუნდებიან საკუთარ სამშობლოში ომის დამთავრების შემდეგ და აი ეს მშვიდობიანი ჩვენი მეომრები ხმამაღალ ფართო გაგებით პოლიტიკურ ავტორიტეტულ მიტყვი ასე სიტყვა რომელი ჩვენგანი გაბედავს პირველ პირში და არ დაუჯერებს მათ არ წახვება მათ არ გაიზიარებს მათი მოსაზრებების არ ვიცი 99%-ს თუ ასივეს არა მე მგონი რომ ბევრს უჭირდება მე არ გამიჭირდება იმიტომ რომ მე მათ როლს ისევე როგორც საქართველოს შეიარაღებულ ძალებში თავდასხმის ძალებში დღეს და ახლა მყოფი ვაჟკაცების როლს ჩვენი ქვეყნის წინაშე ვაღიარებ და მომავალშიც რასაკვირველია ასე მოიქცევი ნახვამდის გადაცემის პარტნიორია Coca-Cola